ეს ერთ-ერთი თბილისელი სტანდარტული გოგონაა, რომელმაც შეიძლება არც კი იცის საკუთარი ქალაქის შექმნის ისტორია და ის, რომ მისი სახელი ფრინველს უკავშირდება. შეიძლება ჩვენი ქალაქის დაარსების განსაკუთრებული ისტორიაც იყოს თბილისელების უცნაურობების მიზეზი. იყო თბილისელი არც თუ ისე მარტივია. სიამაყეს მოჰყვება პასუხისმგებლობები, რომლებიც ხშირად იძულებულს ხვდიან უარი ვთქვათ თავისუფლებაზე და გავუფრთხილდეთ სულ ცოტა მაინც რეპუტაციას. ვიწრო ქუჩები, ფერადი ფასადები, შადრევნები, დაბნეული და ზოგჯერ საშიში სახეები. ეს ყველაფერი ქმნის გარემოს, რომელიც ნებისმიერ სიტუაციაში ხშირად ენატრებათ ხოლმე ამ ქალაქის მაცხოვრებლებს. მხოლოდ თბილისელმა შეუძლია იცოდეს ყველაფერი მეზობლის ცხოვრების შესახებ. მხოლოდ ამ ქალაქში შეიძლება სამჯერ გახსნილი ერთი და იგივე ხიდი სამჯერ გაგვიყვარდეს. მარტო ჩვენთან შეიძლება გვყავდოს შვილი და მაინც ქალიშვილი იყო. მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია ძეგლი ან გავაქროთ, ან გადავაადგილოთ. ჩემს ქალაქში არაფერი მაოცებს, შუაღამეს მზის სხივიც თუ მაკოცებს. აქ ხომ შავი საყვარელი ფერია, აქ შენი ძმა თურმე შენი მტერია. აქ არ ხარობს თავმდაბლობის ნარგავი, აქ ტაძრებშიც შეიტანეს ნაგავი, აქ სიზმრები აღარ არის ფერადი, აქ ღალატი გახდა მრავალჯერადი. არც ისე ხმაურიანი, მაგრამ ღელვარი, ერთად შეკრული, ძალიან თბილი და ყველა სხვასთან შედარებით ყველაფერი თბილისური მაინც სხვანაირია. ძალიან პატარა-პატარა მოსახლეობით, დიდი ისტორიით, ტრადიციებით, ამდენი დაბრკოლებებით, მაგრამ მაინც კეთილი და თბილი.